წლის წარმატებული ადამიანებისა დაჯილდოვება ასოციაცია საქართველოს ქალბატონებისა და აკადემია გვირილას ორგანიზებით სასტუმრო ბალტიმორში გამართა. დაჯილდოვებაზე წარმოდგენილი იყო 12 ნომინანტი წლის ქალბატონის ჯილდო ცხოველებზე ზრუნვისთვის, რაღაც თქმა უნდა ვის თუ არა ჩვენი გუნდის წევრს თათები ძიმედის წამყვან სოფიო ბეროშვილს გადასეს. კი ბატონო, მიულოცოთ კიდევ ერთხელ და მოდით ნახოთ, გავიგოთ რა ხდებოდა დეტალები ღონისძიებაზე. ეს არის პირველი ღონისძიება, რომელმაც გამოთქვა ინიციატივა დაეჯილდოვებინა შენისთანა აქტიური, გულისხმიერი, მართლაც კეთილი ქალბატონი, რომელიც ზრუნავს მიუსაფარ ცხოველებზე. მე ვფიქრობ, რომ ასეთი გადაცემები უნდა იყოს ბევრი. წარმატება მინდა გისურვოთ, ძალიან მიხარია, რომ გაგიცადეთ და აი ასეთი კარგ საქმეს აკეთებთ, გილოცავთ. ქალბატონ სოფია ბეროშვილს მიულოცავ ჯილდოს და ეს ნახატი ჩემგან სახსოვრად. ვულოცავთ, რა თქმა უნდა, სოფიას დამსახურებულ ჯილდოს.